თბილისის მერიის მიერ დედაქალაქის ცენტრში მრავალსართულიანი კორპუსების მშენებლობის აკრძალვის მიუხედავად ვერის უბანში შესაძლოა 15 სართულიანი კორპუსი აშენდეს. როგორც ირკვევა, პროექტი ყოფილი მერის გიგი უგულავას მმართველობის პერიოდში დამტკიცდა. პეტრიაშვილის ქუჩის მცხოვრებლები მშენებლობას აპროტესტებენ. მათი განცხადებით ახალი ცათამბჯენი მეზობლად მდებარე საცხოვრებელ სახლებს საფრთხეს შეუქმნის. სოფონიაური დეტალებით. ფაქტიურად უნდა წარმოვიდგინოთ, რომ აქ ერთა კედელი ფანჯრის გარეშე, რა თქმა უნდა, 50 მეტრა სიმაღლეზე ავა. ნათიამ ხეიძემ ერთი კვირის წინ გაიგო, რომ მისი სახლის მომიჯნავედ შესაძლოა მრავალსართულიანი საცხოვრებელი სახლი აშენდეს. პეტრიაშვილის ქუჩის 44 ნომრის მცხოვრები ამბობს, რომ მშენებლობისთვის პროექტი ჯერ კიდევ ყოფილი მერის გიგი უგულავას მერობის პერიოდში გაიცა, თუმცა კომპანიას მშენებლობის ნებართვა ჯერ არ აქვს. ხეიძის თქმით, მიუხედავად ნებართვის არ ქონისა, კომპანიის წარმომადგენლები ობიექტზე ყოველდღე მიდიან და მშენებლობის დასაწყებად ტერიტორიას ასუფთავებენ. ეს უბანი ამას ვერ გაუძლებს, ვერანაირად, ვერც წყლის მილით, ვერც კანალიზაციის მილით, ვერც მიწის გრუნდითაც და ისედაც ამხელა კოლოსალური შენობა 15 სართულიანი ეს წარმოუდგენელია, აი ამხელა მთაზე ხედი, აირაცია, ქარი, ნიავი, ყველაფერი ირღვევა აბსოლუტურად. ხეიძის პარალელურად დაგეგმილ მშენებლობას პეტრიაშვილის 48 ნომრის მცხოვრებლებიც აპროტესტებენ. როგორც ისინი აცხადებენ, მშენებლობას მათთვის ამდრომდე უცნობი კომპანია უკანონოდ მოპოვებული პროექტითა და ქალაქმშენებლობითი პარამეტრების დარღვევით ახორციელებს. მოსახლეობის თქმით, პროექტის დამკვეთს მომიჯნავე შენობების მდგრადობაზე დაკვირვება არ უწარმოებია. მრავალსართულიანი ბინის აშენების შემთხვევაში სხვადასხვა პრობლემასთან ერთად პეტრიაშვილის ციხში მცხოვრებ 40-მდე ოჯახს სახლების ნგრევის საფრთხეს ემუქრება. აქ რომ 15 სართულიან ბინას ააშენებენ, ჩვენი ბინები სულ ჩამოინგრევა, ისედაც ჩამონგრეულია. ვინც ეს გასცა, ეს საბუთი გასცა, აქ მშენებლობის ნებართვა ვინც გასცა, რატო არ დაფიქრდნენ, რატო ერთხელ არ მოვიდნენ, არავინ არ შეამოწმა, არანახეს, რომ ნამდვილად ეს აი ტანს ამას. უნდათ კიდე წყლის გადაჭრა, კანალიზაციის მოშლა აქიდან მხრიდან აგვაქვს და საერთოდ როგორ გტოვებენ, რანაირად გტოვებენ და რა პირობებში, წარმოდგენა არ ამა. პრობლემის გასარკვევად მერიის ზედამხედველობისა და არქიტექტურის სამსახურებსაც მიმართეთ. ზედამხედველობის სამსახურმა პასუხისმგებლობა მოიხსნა და არქიტექტურის სამსახურთან გადაგვამის ამართა. თია უგულავამ განგვიმარტა, რომ მშენებლობის პროექტი სპეციალური ზონალური შეთანხმების შესახებ განკარგულების საფუძველზე უკვე გაიცა და აღნიშნულ კანონს უკუქცევის ძალა არ გააჩნია. რაც შეეხება სამშენებლო უსაფრთხოების ზომებს, უგულავა ამბობს, რომ მისი შესწავლა სწორედ მერიის ზედამხედველობის სამსახურის ვალდებულებაა. არქიტექტურის სამსახური ნებართვის საჭირო ყველა დოკუმენტაციას ამოწმებს და ის შესაბამისად გასცემს ნებართვას. რაც შეეხება შემდეგ ისინი აძლევენ სამშენებლო ნებართვაში პირობებში უწერიათ სანებართვო პირობებში შესაბამისი დოკუმენტაციის აძლევზე ქონა. აქვს თუ არა აქვს ამას ზედამხედველობის სამსახური ამოწმებს. სანამ მათთვის უცნობი პირი მშენებლობისთვის ნებართვას მოიპოვებს, პეტრიაშვილის ქუჩის მცხოვრებლების ნაწილს არჩილი სასამართლოში აქვს შეტანილი და დადებითი გადაწყვეტილების მოლოდინში იმყოფებიან.